Patumisilia Ceaușescu, dramaturgul teatrului Dasik Ișiniovi, საერთაშორისო თეატრალური ფესტივალიდან დაბრუნდა დრამატული თეატრი ფესტივალში მეორედ მონაწილეობდა თეატრალურმა დასმა ფესტივალზე გიორგი თავაძის გვესაჭიროება მოხუცი კლოუნი წარადგინა ქართულ სცენაზე. Matei Vișnevskis piesa პირველად გიორგი თავაძემ დადგა. Ruminuli piesis autorma Matei Vișnekim წარმოდგენის ნახვის შემდეგ სურვილი გამოთქვა სპექტაკლი მქალაქში და სცენაზე ენახა, სადაც ის პირველად დაიდგა ცნობილი პიესის ავტორს ბათუმში სექტემბერში ელოდებიან. Kishinevis ფესტივალზე თეატრალური დასი აჭარის განათლებისა და კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით გაემგზავრა. Mă tămășeam 80 de smochuți, dar de fapt, șem de gnahes, anul fău că grimi rotsa cu agar, pare că mă ofsun vicon da grimi agar cu ekete sahaze. Gauchebule vicu absolut rot qola, pentru că ăsta are gunat, tu ești ახალგაზრდები, tu ești gardaknas gaaketebden, pentru că mă atunga ce mă upro ჩვენ ვიყავთ ასაკოვანები, მაინც ჩვენი როლიდან გამომდინარე. Პირველი რაც გამოთქვა მათე ვიშნეკმა, ეს არის მე მინდაო ძალიან დიდი სურვილი მაქვს ნახო ეს სპექტაკლი სწორედ იმ სცენაზე, სადაც ის დაირგა და თქვა რომ მე გარკვეული შეხედულება მაქვს თქვენს ქვეყანაზე, ვიცი მისი კულტურა, მისი ტრადიციები და საერთოდ საქართველოსიც უნდა ჩამოსვლა, ამიტომ ჩვენ შევთავაზეთ რომ ბათუმში ჩამოვიდეს. მნიშვნელოვანია რომ წარმოდგენას ესწრებოდა თავად სპექტაკლის პიესის ავტორი მათეი ვიშნეკი, რომელიც აღთქმული იყო თამაშით, დადგმით და გამოთქვა სურვილი რომ ჩამოვიდეს იმ ქალაქში და იმ სცენაზე იყოს ეს სპექტაკლი, სადაც დაიდგა.